ახლა განვიხილოთ რუსთველის რითმის პრობლემა. ამ პრობლემის შესახებ, რუსთველის რითმის შესახებ საუბრისას, გვერდს ვერ ავოვლით იმ მეცნიერულ დისკუსიას, რომელიც მეოცე საუკუნის 60-იან წლებში მიმდინარეობდა აკაკი გაწერელიასა და გიორგი წერეთელს შორის და რომელიც ეხებოდა სწორედ რუსთველის რითმას. Უფრო ზუსტად, რუსთველის რითმა და თვითვეფხის ტყაოსანიც იყო მასალა, რომლის საფუძველზეც აკაკი გაწერელია ცდილობდა დაესაბუთებინა თავისი თვალსაზრისი ქართული ლექსის სილაბურ ტონურობის შესახებ, ხოლო გიორგი წერეთელი ასევე ცდილობდა დაესაბუთებინა თავისი კონცეფცია ქართული ლექსის სილაბური ბუნების თაობაზე. ამ დისკუსიაში განიხილებოდა მეტრული და ბუნებრივი მახვილების ურთიერთთანაფარდობის საკითხი ვეფხისტყაოსანში და თანაც მაღალ შაერში, რადგან დაბალ შაერში მეტრული მახვილი თანამედროვე მეტრული მახვილი ემთხვევა ბუნებრივს. მაგალითად, განვიხილოთ სტროფი ვეფხისტყაოსნისა: თუ ბრძენი ხარ, ყოვნი ბრძენი, აპირებენ ამაპირსა, ხამს მამაცი მამაცური, სჯობს რაზომცა ნელად ტირსა, ჭირსაში განგამაგრება, ასრე უნდა ვითქვით კირსა, სკანდირებით კითხულობ, თავისი საცნობისაგან ჩავარდების კაცი ჭირსა. გიორგი წერეთელი აღნიშნავდა, რომ პირველ, მეორე და მეოთხე სტრიქონებში მეტრული მახვილები ემთხვევა ბუნებრივს, მაგრამ რა უყოთ სიტყვას ქვით კირსა, კითხულობდა გიორგი წერეთელი, ასეთი წარმოთქმა ბუნებრივ მეტყველებაში არ გვხვდება, ამიტომ უნდა წავიკითხოთ ქვით კირსა. ანუ პირსა, ტირსა, ჭირსა, ქვით კირსა. აკაკი გაწერელია განასხვავებდა რა მეტრსა და რიტმს, აღნიშნავდა, რომ მეტრული წაკითხვისას, ესე იგი სკანდირებისას, მახვილი იქნება სწორედ ბოლოდან მეორე მარცვალზე სიტყვაში ქვით კირსა. იმასაც იმეორებდა, რომ მეტრი აბსტრაქტული სქემა და რეალურად არავინ გვაიძულებს მახვილი გადავაადგილოთ ირსაზე. ირსაზე, ანუ აი ქვით კირსა, აი ასეთი წაკითხვა, ეს არის მხოლოდ სკანდირებისას ხდება ასეთი წაკითხვა, ხოლო რეალური წაკითხვისას, რა თქმა უნდა, ასეთი აქცენტუაცია არ ხდება. მაგრამ დისკუსია მაინც გრძელდებოდა, რადგან გიორგი წერეთელი ფაქტობრივად უგულებელყოფდა განსხვავებას ლექსით მეტყველებასა და ბუნებრივ მეტყველებას შორის. შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ვინაიდან დაბალი შაირი შეესაბამება თანამედროვე აქცენტუაციას ქართული ენისა, შესაძლოა ის თანამედროვე იყო რუსთველისთვისაც, ხოლო მაღალი შაირი იყო უფრო ძველი, არქაული აქცენტუაციის მხრივ. მაგალითად, არნოლდ ჩიქობავა აღნიშნავდა, რომ ძველ ქართულში მახვილი შეიძლებოდა ყოფილიყო როგორც უკანასკნელ მარცვალზე, ისე თავ მარცვალზე. უკანასკნელ მარცვალზე სიტყვის, უკანასკნელ მარცვალზე ამჟამად მახვილი ქართულში არ გვხვდება. ხოლო არნოლდ ჩიქობავას შეხედულებით, მისი თვალსაზრისით, ეს შეიძლებოდა ყოფილიყო ძველ ქართულში. მახვილი იყო დინამიკური, მოძრავი. მახვილთან შინაგან კავშირში იყო ხმოვნის დაკარგვა. მაგალითად, ფუძის შეკუმშვა სუფიქსისეული მახვილიანი ხმოვნის ზეგავლენით. მახვილიანი. რაკი მახვილიანი იყო ეს სუფიქსი, ამიტომ სიტყვა ასე წარმოითქმებოდა, სიტყვები მხევლისა, მეგობრისა და ასე შემდეგ. ამავე თვალსაზრის, ასეთსავე თვალსაზრის ანალოგიურს იზიარებენ თამას გამყრელიძე და გივი მაჭავარიანი თავიანთ ნაშრომში სონანთა სისტემა და აბლაუტი ქართველურ ენებში.
ოღონდ მათი აზრით მოძრავი დინამიკური მახვილი ნახვილის ზეგავლენით უმახვილო ხმოვნების დაკარგვა ხდებოდა საერთო ქართველურ ფუძე ენაში. თანაც მახვილი განასხვავებდა სიტყვათა მნიშვნელობებს. ფუძე ენაში მათი ვარაუდით არსებობდა გრძელი ხმოვნებიც, მაგალითად ვწერ წერე, ვრეკ ვრეკე, ვჭამ ვჭამე, ანუ აორიში წვეტილში მახვილიანი ხმოვნები გრძელდებოდა. შესაბამისად რუსთველის მიერ მაღალ შაირში გამოყენებული ზმნების ბუნებრივი მახვილები ამგვარად იქნებოდა განაწილებული. მომიტანე, შემინახე, დავიბადე, დავამგვანე, გაექანა და სხვა. ბუნებრივ დაბალ შაირში კი ბუნებრივი და მეტრული მახვილები, აი ამგვარი იყო: მოიჯარენით, გავიხარენით, შევიხარენით, დავაწბილენით. აწმყოში, ეს არის წყვეტილი აორისტი, აწმყოში კი ებ მახვილიანი სუფიქსის ზეგავლენით ხდებოდა ფუძეების შეკუშვა. ემართლების, ეახლების, ეუბნების, დადნების, აი ამგვარი აქცენტები, ამგვარი მახვილები უნდა ყოფილიყო აზმყოში. რაც შეეხება დაბალ შაირს, აზმყოს ზმნები, აზმყოს ფორმაში დასმული ზმნები ამგვარ აქცენტუაციას გვიჩვენებს: მოეფინების, მოგეწყინების, გაედინების, შეეცვალების, შეებრალების. რატომ არ ხდება აქ შეკუშვა ზმნებისა? იმიტომ რომ, როგორც ჩანს, მახვილიანი ხმოვანი ან გრძელი იყო, ან რაღაც სხვა ფაქტორი იყო ისეთი, რომ არ შეიკუმშა, არ იკუმშებოდა ეს ფუძეები და აი ამგვარი სახით იყო მოცემული და ამგვარი სახით არის მოცემული მეფის წარსნის დაბალ შაირში. რაც შეეხება სახელებს, ის მახვილიანი სუფიქსი ზოგჯერ კუმშავდა ზმნის ფუძეს, მაგრამ არ კუმშავდა მაშინ, როდესაც მას ხვდებოდა გრძელი ან მახვილიანი ფუძისეული ხმოვანი. საცნობარისა, საწყინარისა, დამარხველისა, დამსაჯარისა და სხვა. ვინაიდან რუსულთან ხდება ორნაირი მახვილები, ვაჯამებთ ზემოთ ხმულს, ქორეული ორნაირი მეტრული მახვილები, ქორეული და დაქტილური, ამიტომ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ იმდროინდელ ლიტერატურულ მეტყველებაში ხდებოდა არამარტო დაქტილური მახვილები, არამედ ქორეულიც, რომლებიც არქაული იყო და არქაულ ბუნებრივ მახვილებს წარმოადგენდა. აი ეს გვინდოდა გვეთქვა რუსთველის რითმის შესახებ ძალიან მოკლედ. მრავალფეროვანი რითმები გამოიყენება შემდგომში ქართულ ლექსში დავით გურამიშვილის და ბესიკის პოეზიაში. ორივე პოეტი რუსთველისგან განსხვავებით იყენებს სხვადასხვა ტიპის რითმებს: ომონიმურს, სახელისა და ზმნის შერითმას, მაგალითად კეკელა ვარდო, რა შეგიფარდო ბესიკთან, ვსტირის წვირი გურამიშვილთან, მაგრამ არსებითი ცვლილება რითმაში შემოდის მხოლოდ ქართველ რომანტიკოსთა რითმაში. თუ მანამდე იდეალი იყო ზუსტი რითმა რომანტიკოსებთან, ალექსანდრე ჭავჭავაძის პოეზიით დაწყებული, შემოდის უკვე არა ზუსტი რითმა.